მერმე ყოველკვირეული ტრადიციული შემოვლა მთლიანად ისანი სამგორის რაიონს დაუთმო. პირველი ობიექტი, რომელიც მოვინახულეთ, გახლავთ მინი ფეხბურთის სტადიონი ვარკეთილის მესამე მიკრორაიონში. დედაქალაქის მერი იქვე რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელებს შეხვდა. მათგან ერთ-ერთს ამერიკული მხარე აფინანსებს და ის მოსახლეობასთან ერთად ბევრ ავარიულ შენობასაც უქცევს დააგდგენს. ისანი სამგორის რაიონში დღესდღეობით ხორციელდება დაახლოებით 16 პროექტი. ამ 16 პროექტიდან დაახლოებით არის 9 სკოლა. Თვითონ მოსახლეობა, რასაც ირჩევს პრიორიტეტულად და პირველ რიგში მოსაგვარებელ საკითხად, აი მის დაფინანსება ხდება. ნებისმიერი არასამთავრობო ორგანიზაციასთან გამგეობები და მერია ინტენსიურად მუშაობს და თანადაფინანსების პრინციპით მუშაობთ. ისინი გარკვეულ თანხებს გაიღებენ, ჩვენს გარკვეულ თანხებს გავიღებთ და ამით ბევრი პრობლემა წყდება ლოკალურად უბანში. დედაქალაქის მერ სტადიონზე ვარკეთილში კომპაქტურად ჩასახლებული ლტოლვილები ცელოდნენ. აი აქ გადმოიტანეს ახლა დახმარების ფული. Ხო გვეკუთვნის ყოველთვის ის რაღაც უბედური 14 ლარი, ხო? ბანკიდან არ გამოდის რატომღაც ფული, ეს გვეუბნება ამას ჩვენი ის რაგვარია ბონდო? Კვარაცხელია. დაგეხმარებით, მაგრამ მე არ დამინიშნე არც ის ბანკის მართველი. Და მე გულითაც რომ მიძვეს, ვერ გამათავისუფლებ. მე შემიძლია თქვენთან ერთად წერილი მივწერო და ვუთხარო სასწრაფოდ ეს პიროვნება, რომელიც დევნილების პრობლემებს არ წყვეტავს ობიექტურად, ის უნდა გათავისუფლდეს იმ თანამდებობიდან. მეორე ობიექტი, რომელიც დედაქალაქის მერთან ერთად მოვინახულეთ, გახლავთ ჩოლოყაშვილის ქუჩა. ისნის მეტროდან მომავალი გზა და ავლაბრის ბაზრის ტერიტორია, რომელიც მთლიანად 3 კილომეტრზე მეტია. ეს მონაკვეთი მერიის დაფინანსებით მთლიანად აღდგება და მოასფალტდება. ფილტრანსთან ერთად შეკეთდება ტრამვაის ხაზი. კეთილმოწყობის სამსახურთან ერთად უკვე ხარშაღებსმა შედგენილია, კიდევ ერთხელ განეხილავს მერია და საგრებულო და ტენდერი გამოცხადდება და ფიქრობთ, რომ ერთ თვე-თვენახევარში სამუშოები უკვე დაიწყება და ერთ 2-3 თვეში სამუშოები მთლიანად დასრულდება. მესამე ობიექტი უკვე დასრულებული და აღდგენილი სომხური თეატრის წინ არსებული სკვერი გახლდათ. აქ მთლიანად გამოიცვალა სკამები. თითქმის თავიდან აშენდა შადრევანი. ტერიტორიას მწვანე ნარგავებით შეემატა. იგი სომხური ეკლესია, დიდი სკვერი აღადგინეთ ჩვენ რამდენიმე თვის წინათ, ეხლა ეს სკვერი აღდგენილი იქნა და საერთოდ აი არის უბნებში, სადაც პატარ-პატარა სკვერებია, რომელიც მიგდებულია და პატარა ხელის მოგიდებით, არა, ბევრი საქმე შეიძლება ოპერატიულად გადაწყვეტს. პირველი აპრილიდან თბილისის საკრებულოსა და მთავრობის განკარგულებით ქალაქის ქუჩებში გარევაჭრობა აიკრძალა. ამ გადაწყვეტილების დეტალურად გაცნობა და გარევაჭრობის ალტერნატიული გზის შეთავაზება გახლდათ მთაწმინდა ქრწანისის რაიონის გამგეობაში შეხვედრის მიზანი, სადაც 100-ზე მეტი ადამიანი შეიკრიბა, რომლებიც მთაწმინდა ქრწანისის რაიონის ცენტრალურ მაგისტრალებზე ვაჭრობენ. დღეში ეს გარე მოვაჭრე რაღაცა 2-3 ლარს იგებს, თქვა და აი წარმოვიდგინეთ, თქვა აი 5 დღის განმავლობაში აი ეს თანხა მათ ოჯახს მოაყვათ. Ამიტომ უთხარეს, რომ მე შეკვიდი ხა. Მეორე არიან თქვა, აი მრავალშვილიანი დედა იყო, მოხუცებული ქალბატონები იყვნენ, პენსიონერები, მარტოხელები. Მათ ჩვენ აუცილებლად აი სოციალური კუთხით, რაც გამგეობას თქვა, ეს გათვალისწინებულია ჩვენ ბიუჯეტში თქვა, ეს თანხები. Ჩვენ აუცილებლად მათ დავეხმარებით. გარდა ამ შეღავათებისა, რაიონის გამგებელი გარემო ვაჭრეებს სავაჭრო სხვა ადგილებს თავაზობს. ეს გახლავთ გულუას ქუჩაზე მდებარე ყოფილი საფოთაცხოვრებო მომსახურების ცენტრი, სადაც შესაძლებელია ცივილიზებულად სანიტარული ნორმების დაცვით ვაჭრობა. გარემო ვაჭრეები ამ ტერიტორიაზე 2 თვის მანძილზე გათავისუფლდებიან ყოველგვარი გადასახადებისგან. 6 აპრილს დასრულდა კულტურის სამინისტროს მიერ ორგანიზებული დეკადა. მოზარდ მაყურებელთა თეატრში უფასო სპექტაკლებისა, რომელიც ეძღვნებოდა ბავშვთა სასკოლო არდადეგებს. წელს მოზარდ მაყურებელთა თეატრის მხარდაჭერა კულტურის სამინისტროს თავის პრეროგატივად აქვს გამოცხადებული, რადგან ეს არის ცენტრალური საბავშვო თეატრი, რომელსაც ძალიან ბევრი პრობლემა აქვს დაგროვილი. მოზარდ მაყურებლებს ურჩევდი, რომ აუცილებლად სთხოვონ მშობლებს, რომ ატარონ მოზარდ მაყურებელთა თეატრში. ამით დიდ სიამოვნებას მიიღებენ და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მათ
ერთი შემდგომი აღსდისა და ჩამოყალიბებისა. თეატრის ყველაზე აქტუალური პრობლემა მაყურებელია. Როგორც იცით, სკოლებში აიკრძალა აბონემენტთა დარიგება, რამაც მაყურებელთა სიმცირე გამოიწვია. ეს კი თეატრის ბიუჯეტზე აისახება. აქ მოსლამ კიდევ ერთხელ დამარწმუნა იმაში, რომ ის სულიერი საზრდო, რომელიც მოვაკელით ჩვენ ბავშვებს, დანაშაულის ტოლფასი. Ai იმდენი ბავშვია დღეს აქ მოსული და მე მქონდა პატივი რომ კანონის ესერისთვის მადლობა მეთქვა კულტურის მინისტრისთვის ამიტომ მათმა ეს ამ აქციას ორგანიზება გაუკეთეს და ის თანხა მიზნობრივად მოხმარდა აი ამ სულიერი ვაკუუმის შევსებას. ოთხ შაბათ დღეს ამ პატარებს სტუმრად დედაქალაქის მერი და რაიონის გამგებელი ეწვია და საჩუქრად სათამაშოები, კბილეული და სხვა საჭირო ნივთები მიუტანეს. ამ ბავშვების უმეტესობას მშობლები ყავთ, მაგრამ მათ თავშესაფრად ეს სახით რომელად კი აქ მომუშავე აღმზრდელებია, რომლებიც სითხოსა და ალერტს არ აკლებენ პატარებს. ყველას თავისი ოთახი აქვს გამოყოფილი. ისინი აქ სწავლობენ, ცხოვრობენ და თავს მარტო სულაც არ გრძნობენ. ამ სახლს მიუსაფარ ბავშვთა ოჯახური ტიპის სარეაბილიტაციო ცენტრი ლამპიონი ჰქვია. ძველი საბავშვო ბაღის შენობა მერიისა და გამგეობის დახმარებით აღსდგა. აქვეა სამლოცველო და ბავშვთა ნამუშევრებით მოწყობილი ხელოვნების კუთხე. ეს გახსნილია ნოემბრის თვიდან. ერთ-ერთი ყველაზე ახალი მიუსაფარ ბავშვთა სახლია ოჯახური ტიპის და ვფიქრობ, რომ აქ უფრო მეტ ბავშვებსაც მივიღებთ და ავზდით, როგორც საჭიროა, ისე, იმიტომ რომ ამ სკოლის პრობლემასაც გადაუწყვიტავთ, საბავშვო ბაღის პრობლემასაც გადაუწყვიტავთ, კვების პრობლემასაც გადაუწყვიტავთ და რაც მთავარია, ზაფხულში დასვენების პრობლემაც უნდა გადაუწყვიტოთ. ასე რომ საზაფხულო პატარები ქალაქის ხელმძღვანელობისგან კიდევ ბევრ სურპრიზს უნდა ელოდონ. გასულ კვირას თბილისის მერიის საკრებულოსა და მთავრობის აპარატის უფროსმა ოთარ გაბედავამ დაძმობილებული ქალაქის ზაარბრიუკენის მერიის წარმომადგენლები მიიღო. მათი დედაქალაქში სტუმრობის მიზანი ის ტექნიკური დახმარება გახდათ, რომელიც ადგილობრივი თვითმმართველობისა და მართველობის პროექტის ფარგლებშია. ზაარბრიუკენის დელეგაცია შეხვედრები ჰქონდა საქალაქო სამსახურების ხელმძღვანელებსა და რაიონის გამგებლებთან. ოთარ გაბედავასთან შეხვედრისას შეიძლება ითქვას საბოლოოდ შეჯამდა ის პრობლემები, რაც რაიონულ რგოლებს აწუხებთ. დედაქალაქში დასუფთავებისა და გამწვანების საგაზაფხულო ორთვიური გრძელდება. შაბათობა გასულ კვირას გლდანი ნაძალადევისა და ვაკის საბურთალოს რაიონებში ჩატარდა. საოჯახო და საყოფაცხოვრებო ნარჩენებისგან გასუფთავდა პანსიონატ ქართლის ტერიტორია, სადაც ლტოლვილები ცხოვრობენ. თემკის დასახლების მეოთხე მიკრორაიონში დასუფთავების გარდა საგაზაფხულო რგვებიც მოეწყო. კორპუსებთან ასამდე ნერგი დაერგა. ჯართისა და ნაგვისგან დასუფთავდა გდანის მერვე მიკრორაიონში არსებული მიტოვებული საქვაბის მიმდებარე ტერიტორიაც. აქვე გამოიკვეთა ერთი პრობლემა. დანის ნაგავსაყრელისკენ მიმავალი ღია დასუფთავების მანქანების გადაადგილებისას საბარგულებიდან ნაგავი ქუჩაში იყრება და შემდეგ ეზოებში ციფანდება. ძალიან ხოლთო მიიქნება ეს საკითხი. პრობლემურია, ყოველდღიურია და იქნებ როგორმე ამ საკითხს მივაქციოთ ყურადღება. ორთვიურში ყველაზე აქტიური ვაკე საბურთალოს რაიონის სამსახურებია. ისინი ამ შაბათსაც სხვადასხვა ტერიტორიებზე მუშაობდნენ. რამდენიმე სკვერში გადაიბელა ხეები, ცენტრალური გამზირის გაზონები ახალი ჩითილებით გადახალისდა. დასუფთავდა ნუცუბიძის ფერდობები, უნივერსიტეტის ქუჩა, მოწესრიგდა თამარაშვილის გამზირი. მთლიანად 800 ძირი ხე დაერგა. საქალაქო სამსახურებთან ერთად შაბათობაში მოსახლეობაც მონაწილეობდა. ნარკომანია, კაცობრიობის უბედურება. ასეთ განმარტებას აძლევს ამ სენს თუ დანაშაულს მსოფლიო საზოგადოების დიდი ნაწილი. გამონაკლისი არ ჩვენ ვართ, თუმცა ხშირ შემთხვევაში მოვლენის შეფასება მასთან ბრძოლას არ ნიშნავს. სამწუხაროდ ჩვენი საზოგადოება საკმაოდ ინდიფერენტულია ნარკომანიის მიმართ, რადგან მის უარყოფით შედეგებს 5-6, ნებათ 10 წლების შემდეგ ვიმკით. და თუ კი პრობლემა პირადად შენ არ გეხება, დამოკიდებულება მის მიმართ უფრო გულგრილია. სტატისტიკით საქართველოში ნარკოტიკების მომხმარებელთა რიცხვი კატასტროფული სისწრაფით იზრდება. რას ეკეთებს ამის საწინააღმდეგოდ ხელისუფლება? 1998 წელს შეიქმნა სახელმწიფო პროგრამა, საბრძოლოდ 1 მილიონი ლარიც გამოიყო. შემდეგ წელს 2 მილიონი. თუმცა ამ თანხის ნაწილი სეკვესტრში მოხვდა. ნაწილი კი სხვა პრობლემების მოგვარებას მოხმარდა. არადა წესითის დაცულ მუხლად უნდა განიხილებოდეს, რადგან შედეგი, რომელიც მას მოაქვს, ერის გენოფონდის დეგრადირებისკენაა მიმართული. სწორედ ნარკომანიისა და ნარკობიზნესის წინააღმდეგ ბრძოლასა და პროფილაქტიკურ ღონისძიებათა გაძლიერებას მიეძღვნა მერიაში გამართული თათბირი, რომელსაც ქალაქის პოლიციის, პროკურატურის, უშიშროების წარმომადგენლები, მერიისა და საკრებულოს წევრები და ინტელიგენცია ესწრებოდნენ. სტატისტიკა, რომელიც აქ იქნა მოყვანილი, მშვიდად ყოფნის საშუალებას ნამდვილად არ იძლევა. სკოლებში ჩატარებული გამოკითხვის შედეგად ერთი დასკვნის გაკეთება შეიძლება. ბავშვებს ეამაყებათ, რომ ისინი ამა თუ იმ ნარკოტიკს მოიხმარენ. ნარკომანიასთან საბრძოლოდ ძალოვანი სტრუქტურების გაძლიერების გარდა აუცილებელია საზოგადოების გააქტიურებაც. პირველ რიგში კი სკოლებში სასწავლო პროგრამები უნდა გაინერგოს. დედაქალაქის
დედაქალაქის მერმა ვარკეთილის მესამეა მიკრორაიონის 326 კორპუსში პირველადი სამედიცინო დახმარების კლინიკა ლიზელო მოინახულა, რომელიც საფრანგეთის საელჩოს მეშვეობით აშენდა და მას სათავეში ორგანიზაცია ექიმების საზღვრებს გარეშე უტანა. Ak 1000-ზე მეტი უმწეო ადამიანი იღებს პირველად სამედიცინო დახმარებასა და კონსულტაციას. ესეთი კლინიკები აუცილებელია და არა მარტო ვარკეთილში, საერთოდ დედაქალაქის ყველა უბანში, ახაც გამგებლობას ერთად მუშაობდნენ ქალაქის ჯანმრთელობის სამსახურთან ერთად და მე მინდა პირველ რიგში საფრანგეთის საელჩოს მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ ისინი მთლიანად აფინანსებენ ამას, მედიკამენტებიდან დაწყებული და მკურნალობით დამთავრებული. Საკრებულოს ფრაქცია დამოუკიდებელი წევრები ლადო კახაძის ხელმძღვანელობით ტრადიციად ქცეულ ღონისძიებას ონკოლოგიური საავადმყოფოს ტერიტორიაზე აგრძელებენ. Ეს არის მწვანე ნარგავების დარგვა დედაქალაქში. 200 ნერგი, რომელიც თითოწარო სატყეო მეურნეობის საჩუქარია და ამშვენებს ამ ტერიტორიას. დღევანდელი აქცია თქვენ ხედავთ, რომ ემსახურება ისევ ამ ტერიტორიის განაშენიანებას, გამწვანებას. ამაში უდიდესი როლი მიუძღვის ჩვენი პაციენტის შვილს, ბატონ ბესო ყველაშვილს, რომელიც გახლავთ თეთრი წყაროს სატყეო მეურნეობის ხელმძღვანელი და მან 200 ნარგავი დღეს ნაძვისა მოიტანა ამ ტერიტორიაზე და მთელი ჩვენი ცენტრის თანამშრომლები, სამედიცინო პერსონალი, ქალია თუ კაცი, როგორც ხედავთ, გამოსული ამ ტერიტორიაზე და მთელი ენთუზიაზმითა და აღფრთოვანებით რგავს ამ ნარგავს. აი ეს არა მოკრძალებული წვლილი ჩვენი ნების გამოხატვა რაღაც სიხარულით, სიტყვით თითოეულ ნერგთან, ალბათ თითოეული მათგანი გაიხარებს და აი ამ ეკო გარემოს გაჯანსაღებაში თავის პატარა წვლილს შეიტანს. უკვე 13-9 აპრილიც გავიდა. ქართველი ერის დამოუკიდებლობისა და თავისუფლებისათვის ბრძოლის თარიღი. უკვე 13 წელიწადია რუსთაველის გამზირზე, იქ სადაც ცნობილი მოვლენები მოხდა დევს ქვა, რომელზეც ამოტვიფრულია. აქ აღიმართება 9 აპრილს დაცემულ მამულიშვილთა მემორიალი. მეცამეტე წელიწადი აქ არაფერი შეცვლილა, მხოლოდ ამოტვიფრული წარწერა დარჩა, რომელზეც ზოგიერთი ასო აღარც იკითხება. 13 აპრილს თბილისის მერია და საკრებულო კულტურის საქალაქო სამსახურთან ერთად ინიციატივით გამოდის. ჩვენ გამოდივართ ინიციატივით, რომ დავიწყოთ გარკვეული თანხის შეგროვება, რომ ვთქვათ, მომავალ წელს აღიმართოს მემორიალი. მერია და საკრებულო და მთავრობა რაღაც გარკვეულ თანხას გადმორიცხავს კულტურის გადარჩენის ფონდში. მე იმედი მაქვს ჩვენი ბიზნესმენების ყველა იმ მოქალაქისთვის, ვისაც ნამდვილად აწუხებს და ტკივა ეს საკითხი, რომ გვერდში დაგვიდგებია. დაგეგმილია რამდენიმე კონცერტი და აქცია, რომლისგან შემოსული თანხა 9 აპრილის მემორიალის აღმართვას მოხმარდება. დედაქალაქის საკრებულო ეკონომიკის სამინისტროს ბრძანების საფუძველზე ახალ გადაწყვეტილებას იღებს, რომელიც ბინების ყიდვა-გაყიდვის ბიზნეს, მასთან დაკავშირებულ პრობლემებსა და ბიუჯეტთან ანგარიშწორებას დაარეგულირებს. მოსახლეობა კი არ დგას პრობლემების წინაშე, პრობლემების წინაშე დგას ბიუჯეტი. Da, მინდა გითხრათ, რომ ბიუჯეტი მილიონობით ლარს ზარალობს. დღეს იცით როგორც არის, რომ ესე იგი თუ ბინა იყიდება ვთქვათ 10000 დოლარად, მიდის გარიგება ნოტარიატებთან და შესაბამისად ნაკლები თანხის დაფიქსირების შედეგად ბიუჯეტში ხდება ნაკლები თანხა. უკვე მოხდება გასაყიდი ქონების შეფასება, რომელსაც განახორციელებს ტეხაგრეთვის ბიურო, ეს არის დედაქალაქის დაქვემდებარებაში მყოფი სამსახური, რომელსაც მთელი რიგი კრიტერიუმების შესაბამისად მოხდება უკვე კონკრეტულად დაკონკრეტება, აი რა ღირს ეს ბინა, რომელიც იყიდება და შესაბამისად ნოტარიატში უკვე მოხდება გაფორმება ოფიციალურად იმ თანხის შესაბამისად და ბიუჯეტი 6-7 მილიონი ლარით ზედმეტ შემოსავალს მიიღებს. ახმეტელის თეატრში რამდენიმე თვის წინ დაწყებული სამშენებლო სამუშაოები დასრულდა და აქ მისულ მაყურებელს ახალი თანამედროვე დარბაზი და უამრავი სიურპრიზი დახვდება. ეს გახლავთ თეატრის შემოქმედებითი უზრუნველყოფის პროგრამის ნაწილი, რომელსაც მერია აფინანსებს. სამშენებლო სინათლესაც პირველად შევიკრიბეთ და კოლექტივთან ერთად პროგრამას ვიხილავდით, ფაქტიურად ეს შენობა განადგურებული იყო. აი მას შემდგომ ჩვენ ერთი ფლიგელი მთლიანად აღადგინეს და იქ უკვე სპექტაკლები მიმდინარეობს. ეს ულამაზესი დარბაზი კი გასულ კვირას ჩაიბარა ახმეტელის თეატრის დასმა. თანამედროვე ტექნიკით მოწყობილი საკმაოდ დიდი დარბაზი უკვე საბავშვო თეატრის სახელს ატარებს, თუმცა აქ სპექტაკლები მოზრდილთათვისაც გამართება. სულმალე ის მაყურებელს მიიღებს. დედაქალაქის ხელმძღვანელობა დასუფთავება გამწვანების ორთვიურის სამუშაოებში ყველაზე დიდ ყურადღებას თბილისში შემოსასვლელს უთმობს. აღმაშენებლის ხეივანში თითქმის ყოველ შაბათ-კვირას მოსახლეობასთან ერთად გამწვანებითი სამუშაოები მიმდინარეობს. მთლიანად ამ ზოლში 500 ძირიხე დაერთა, რომლებმაც გარდა ესთეტიური სილამაზისა, ქარსაცავის ფუნქციაც უნდა შეასრულოს.
ჩვენი პოზიცია ცალსახაა, რომ არავითარ შემთხვევაში ტარიფები არ უნდა გაიზარდოს. ჩვენ ყველა პირობა უნდა შეუსრულოთ, რა თქმა უნდა, ეს, მაგრამ ისიც უნდა გაითვალისწინოს საესმო, რომ ყოველ ექვსთვეში ერთხელ არ უნდა ელაპარაკოს ტარიფის გაზრდაზე და არ უნდა ვაბრალოთ მერე ჩვენი კურსის მატებას და ასე შემდეგ. იმიტომ ჩვენი ვისაც ვსაუბრეთ, რომ ჩვენმა სამსახურმა აესთან იმუშაოს უფრო ხმედით უნარიან. მეორე თემა, რომელსაც დედაქალაქის მერის გამოსვლიდან გამოყოფთ ავარიული სახლები და მათი აღდგენითი სამუშაოების დაფინანსება გახლავთ. კაცი რომ მოვა, წავი ავარიული რო აქვს თქვა ეხლა და მილიონი ჭირდება, ეს გასაგებია, მაგრამ შეიძლება 3000, 5000, 10000-ად გადაუხუროთ იმ კაცის საცხოვრებელი სახლი, ან თუ დაზარალებულია და დაეწვა საცხოვრებელი სახლი, ან დაეტბორა საცხოვრებელი სახლი, რაღაცნაირად ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამაში და ვარს ნუ ეუბნებით ნურავის, იმიტომ რომ მე კიდევ ავფრთხილებ კატეგორიულად გამგეობებს. ყველას გაქვთ თქვენ იმდენი თანხა, რომ 3000, 5000, 10000 გამოძებნოთ იმისათვის, რომ მაქსიმალურად მოსახლეობას აღმოუჩინოთ დახმარება. საქართველოს სამომხმარებლო ბაზარზე არსებული განუკითხაობა, ინტელექტუალური საკუთრების დაუცველობა, ქვეყანაში გამოფებული კონტრაბანდა და ფალსიფიკაცია უდიდეს დარტყმას აყენებს ბიზნესისა თუ შემოქმედებითი პოტენციალის განვითარებას. სწორედ ამიტომ ბოლო პერიოდში საზოგადოებამ გაელაშქრა მეკობრეების წინააღმდეგ. ცოტამ თუ იცის, რომ საქართველოში 1999 წელს ინტელექტუალური საკუთრების ეროვნული ცენტრი ჩამოყალიბდა. საქართველო არის ინტელექტუალური საკუთრების სფეროში ორი მსხვილი საერთაშორისო ხელშეკრულების მონაწილე. ეს გახლავთ პარიზის კონვენცია სამრეწველო საკუთრების დაცვის შესახებ და ლიტერატურული და მხატვრული ნაწარმოების დაცვის შესახებ ბერნის კონვენცია. ეს ორივე კონვენციები არის საკმაოდ ხანდაზმული, განეკუთვნება 19 საუკუნის ბოლოს. და დღეს მთელი ცივილიზებული მსოფლიოს ქვეყნები არიან წევრი აი ამ ორი ძირითადი კონვენციისა, რომელიც ინტელექტუალური საკუთრების სფეროში ყველა დარგებს ფარავს. საქართველოს ინტელექტუალური საკუთრების ეროვნული ცენტრი ფართო სფეროს მოიცავს. სამრეწველო საკუთრების, კულტურის, მომიჯნავე უფლებების, რომელშიც შედის ფონოგრამების დამამზადებელთა და სამაუწყებლო ორგანიზაციების უფლებები. გაუკონტროლებელი სამომხმარებლო ბაზარი სავსეა ფალსიფიცირებული, უხარისხოდ ჩაწერილი აუდიო-ვიდეო პროდუქციით, რაც უდიდეს ძარალს აყენებს მომავალი თაობის ჩამოყალიბებასა და პატიოსანი ბიზნესის შექმნას. ყოველივე ამის მოსაწესრიგებლად კი საჭიროა საკანონმდებლო ბაზა. სახელმწიფოს მხრიდან ისე იგი შექმნილია ეს ინსტიტუტები, რომელიც უნდა აღუდგეს წინ ამ დარგოებს და ამას დრო ჭირდება და გამოცდილება, რომელიც ჩვენ არ ჰქონდა, მაგრამ ახლა უკვე ჩვენი კანონი იძლევა იმის საშუალებას, რომ ვიმოქმედოთ. საქართველოში საავტორო უფლებების განხეთ კომპოზიტორის, მომღერლის ყველგან ილახება მის უფლებები, ყველგან. აიღეთ ბაზრობები, აიღეთ რესტორნები, აიღეთ ისე მღერიან და ვინ მღერი ჯერ გაურკვეველია. აი შატილის ასულა აიღეთ. მე ხა რამოდენიმე დღის წინ ვიყავ ერთ-ერთ რესტორანში დამპატიჟეს და შემთხვა რო უსმენდი. აიღეთ სიმღერა თბილისო, რომელიც არის ჩვენი დედაქალაქის ჰიმნი და ეს რემიქსში გააკეთეს და მღერიან. შეიძლება ეხლა დედაქალაქის ჰიმნი, იმიტომ რომ განუკითხაობა აი ამ სფეროში და ამ მიმართულებაში. აქედან გამოსავალი მესახება უნდა შეიკრიბოს კომპოზიტორები, უნდა შეიკრიბოს მომღერლები, მწერლები, ვისაც შეხება აქ თქვა აი ამ ქართულ ესტრადასთან და უმეტესად ვინც მუშაობს აი ამ განხრით და ერთხელ და სამუდამოდ მათ თავიანთი უფლებები უნდა დაიცვან და უნდა თქვა და ჩვენ აუცილებლად მათ გვერდზე დავდგებთ. კაროსის ერთ-ერთი საგამოფენო დარბაზის კედლებიდან ტროპიზმის შედევრები გვიცხერდნენ. მიმდინარეობა ტროპიზმი ახალგაზრდა მხატვართა პატარა ჯგუფმა შექმნა. ბესა, ლაშა და თემო. აი იმ პიონერთა სახელები, რომლებიც სათავეში უდგნენ ამ ექსპოზიციას. აი ადრე ადამიანებს თუ რაღაცას უხებდათ, ან ცოტხასიაცე იყვნენ რაღაც, ეს ქვეცნობიერად რაც ხდებოდა, ვერაც ცნობიერებდნენ. დღეს უკვე ადამიანის ეს ქვეცნობიერი გზნება იმდენად გაიზარდა, რომ ლამის არის ცნობიერში გადაიზარდოს. და კიდე აი ფაქტურასთან მიმართებაში გეუბნებით ამას, იმიტომ რომ აი ჩვენთვის თავარია ფაქტურა როგორც ქვეცნობიერი და თვითონ ფერწერა როგორც ცნობიერი. ეს ისე უნდა აღგვიქვა ჩვენ როგორც ერთი მთელი ცნობიერი და ქვეცნობიერი რაღაც არ უნდა ჩამორჩებოდეს ერთმანეთს. რაც შეეხება რატომ დაიწყეთ ესე ხატვა, უბრალოდ ვიტყვით ამას, იმიტომ რომ დრო მოიტანა. ფაქტურაზე იწერება ფერი და მათ გადაკვეთაზე სულ სხვა ემოცია ჩნდება. სრულიად განსხვავებული იმ ემოციისგან, რასაც ცალკე აღებული რელიეფი ან ნახატი იწვევს მაყურებელში. ეს იდეა და მრავალი სხვა განმარტებულია ტროპიზმის მანიფესტში, რომელიც მაღალი კიბიდან იქნა მოხსენიებული საზოგადოების წინაშე. მრავალფეროვანი ხალასი პალიტრა, მონუმენტური ტილოები, პოპკორნი და ჭრელი აუდიტორია. ყველაფერი ეს ტროპიზმის იდეაში იყო გაერთიანებული 2 აპრილს ქაროსლის ერთ-ერთ საგამოფენო დარბაზში. ანუ იდეა.
Curadreba, curadreba. Tu te da calakis probleme, bitcoini probleme. TBC-TV studia gazdev chance rom elaborat calakis merias, gangevle, sakrebulos. Da usuat mat nebismieri shekit vada moit hovod pasupi TBC-TV sradat emashit bilisit droid. Vitschovat, vipikrot bilisit droid.